მიდი, წარმატებები. მადლობა ძმაო. ილაპარაკე, bro, ისმენ. ძმაო აზიზ. ძმაო აზიზ. შილო, კენან. კაფეს. კაფეს. შილო, კენან. მოითმინე ძვირფასო, მოითმინე. საავადმყოფოში წაგიყვანთ. მიდი ადექი. ოსტატო. კარგია, რო ტყუიამ ჩაიქროლა. სხვანაირად მოვაგვარებთ ამ საქმეს. რას ბოდაო? ოსტატო, მისი ჭრილობა სერიოზული არ არის. რას ბოდაო? პოლიცია ჩაერევა ამ საქმეში. შენ კი ახლახანს გამოხედე ცეხიდან. იმ ადამიანს ვესროდი. ამბიც პრობლემებს შეუქმნით, სხვანაირად მოვაგვარებთ, ოსტატო. კარგად ვარ. როგორ ხარ, კარგად, ტყუია მოხვდა. ოსტატო. ტყუია შევიდა და გამოვიდა. ჩვენ ვიცით ასეთი საქმეები, ბიჭის მდგომარეობა სერიოზული რომ ყოფილიყო, შენზე ადრე გავიქცეოდი საავადმყოფოში. ჩაჯექი. მამა, სანაპიროზე გამოვალ ახლა, თქვენც ნუ დაიგვიანებთ. ეჯე, იახტიდან არ გამოხვიდე შვილო, კარგი? მამა, რა ხდება? ეჯე, რასაც ვამბობ, იმას უსმინე. იახტიდან არ გამოხვიდე, ახლავე მოვალ. მიდი მომისმინე, ბურჯოს დაურეკე, რასაც მოძებნის ყველაფერი მოიტანოს. კარგი, ოსტატო. შეხედე, ჩავიცვი. ახლა გამიშვი, წავალ. შენ სხვა არჩევანი არ დამიტოვე. არ ქნა, გთხოვ. არ მომიახლოვდე. დამიჯერე, ძალიან მეყვარები. გთხოვ, არ მომიახლოვდე. არ მომიახლოვდე. დედა. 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 კარი გააღე. კარი გააღე. გააღე, კარი გააღე. გააღე, კარი. კარი გააღე.
რატომ მომექეცი ასე? ეს რატომ გააკეთე? რამე დაგიშავე? რამე დაგიშავე? მითხარი, რა დაგიშავე? მითხარი, ხმა მოიღე. ხო, ნოტერი. მომისმინე, გვირდები არასდროს არ გაწყენინე. შენ სხვა გზა არ დამიტოვე. უშენოდ ვერ ვიცოცხლებდი. მინდოდა რომ ჩემი გამხდარიყავი. ნუ გეშენია, ბედნიერი იქნები. გიჟი ხარ, გიჟი. მომისმინე, გეუბნები ბედნიერები ვიქნებით, ვიქორწინებთ. ჩემგან თავი შორს დაიჭირე, არ შემეხო. ხომ გეუბნები ბედნიერს გახდი, ბედნიერები ვიქნებით. ნუ მეხები. აქეთ წამოდი. მამა. რა მოხდა? ყველაფერი მოვაგვარე, ოსტატო, ყველაფერი მზად არის. მამა, ეს ვინ არის? რა ხდება? ეჯე გაჩემდი. სახში შედი სწრაფად. იჩქარე. მალე. მიშველეთ, დამეხმარეთ. მიშველეთ. მიშველეთ. დამეხმარეთ. აზალ. მიშველეთ. აზალ. დამეხმარეთ. დამეხმარეთ. აზალ გაჩერდი. აზალ გაჩერდი. თქო ვარქანა. გევედრები აზალ. ღმერთო, დამეხმარე. აზალ. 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 აზალ მოდი აქ. არ მომიახლოვდე. არ მომიახლოვდე, გთხოვ. გამიშვი. გამიშვი. უშენოდ ვერ შევძლებ. ფრთხილად, ფრთხილად. როგორ არის? გაჭრილია. გაზელ ტყვია გასულია. სისხლდენა შეაჩერე, ნაკერები და ასე შემდეგ. გადაარჩინე ბიჭი. აზიზ, შენ გადი. ერთი წამი მამა რა ხდება? რა ტყვია? საავადმყოფოში რატომ არ წაიყვანეთ? ეჯე. ყვა კი არა, ხელები ამუშავე. ძმა ეჯელს დაეხმარე. არა, მამა, ასე არ გამოვა. საავადმყოფოში წავიყვანოთ. დამშვიდით, ყველაფერს მოვაგვარებ. მე და შენ რა არ გამოვიარეთ ეჯელ. მიდი. ვინ არის ეს ბიჭი? საიდან არის? პრობლემებს შეიქმნით. გაუმკლავდები ამას თუ არა? თუ ვერ გაუმკლავდები, გადი აქედან. კენან. კენან. რა ხდება ეჯელ? კივილისაგან გონება დაკარგა. თქვენ გადით. მე და ეჯე დავრჩებით. გაზელ. მომისმინე, ეს ბიჭი უნდა გადარჩეს. უნდა გადაარჩინო. სხვა პასუხს არ მივიღებ. ნომერი, რომელიც თქვენ აკრიფეთ, გასულია მომსახურების ზონიდან. ჯანდაბა. სად ხარ, კენან, სად? ყველა ჩემი გეგმა წყალში ჩამივარდება. როგორ არის? ყველაფერი გავაკეთე რა შემეძლო. ძალიან გაუმართლა რომ ტყვია გავიდა. დანარჩენს ეჯე გააკეთებს. მადლობა ეჯელ. შენ ისევ დამეხმარე. ნებისმიერ დროს. მადლობა. ვინ არის ეს მამა? რა ხდება? მაიძულე იმ ადამიანის შრილობის გაკერვა, რომელსაც არ ვიცნობ. ეს კიდევ ცოტა ეჯე, კიდევ ცოტა. ეს როგორ? ის ლომია. ეს ლომი ჩემს გამოსიკვდილზე წავიდა. ერთი წუთი. მამა, შეგიძლია დაწვრილებით მომიყო ყველაფერი? დღეს ნაუმის ადგომთან ერთი ნაძირალა მესროდა. ეს კი ლომია, ჩემს მაგივრად მიიღო ტყვია.
ანუ ამ ადამიანმა? ქენანმა. ანუ ქენანის წყალობით ხარ ცოცხალი? ზუსტად ასეა შვილო, ზუსტად. მისთვის რაც არ უნდა გავაკეთოთ, არაფერი არ კმარა. ჯერ კიდევ რატომ არ არის ახალი ამბები? თუ რაღაცა უკუღმა წავიდა. საკმარისად გავაფრთხილეთ, ძმაო. ყველაფერს მოუგვარებენ, ნუ ღელო. კარგი. აზი შენ შეატყობინებ ამბავს. შენ უკვე დაიწყე აქ-იქ ლაპარაკი, რომ ეს ვურალ დემიროღლუმ გააკეთა. კარგი? კარგი. ეს საქმე დასრულდეს. ვურალი სად არის? არ ვიცი. ბატონო ტარიკ. ისმენთ ქალბატონო ჯანინი. ვურალი სად არის? იახტით გავიდა. ვისთან? ერთ-ერთ მომსახურე პერსონალთან, ქალბატონ ჰაზალთან. ყველამ ვიცით რა დასასრული მოყვება ამ საქმეს. უკვე მოგილოცავ ახალ სარძელოს დედიკო. ცოტა სოფლელია, მაგრამ არა უშავს. ყველაფერს გააკეთებ იმისთვის, რომ ჩვენი ოჯახის ღირსებამდე ავიდეს. სისულელეებს ნუ ლაპარაკობ. სამუშაო არ გაქვს? შეიძლება ასე იყოს. ვაგრძელებ ჩემს მუშაობას. არ დაგელაპარაკები. ისედაც ჩემი ძმიდან ჩემამდე რიგი არც მოდის. ჩემზე არ ინერვიულო. დედა. საზიზღარი ხარ. საზიზღარი. მოკლავ გეფიცები. მოკლავ. ჩემი სიცოცხლე მომპარე. ყველაფერი მომპარე. წეული მციყავი. ყველაფერი იმის გამო გავაკეთე, რომ მიყვარხარ. რაც მოხდა ყველაფერში შენ ხარ დამნაშავე. გაეთრიე. გაეთრიე. გამიშვი. გამიშვი, გთხოვ. გამიშვი. დედა. შვილო. რატომ არ პასუხობ? რამდენჯერ დაგირეკე? გამიშვი, გთხოვ, გამიშვი. გამიშვი, გთხოვ. ეს რა ხმებია, ვურალ? ვურალ, რა ხმები იყო? აზალსაც ვერ დავკარგავ, დედა. რა ქენი? რა გააკეთე? არაფერი არ გამიკეთებია. უბრალოდ შევიყვარე. კარგი ძვირფასო. ახლა დამშვიდდი. კარგად არის? ხაზალი კარგად არის, ვურალ? მომეჩვენა, რომ შველას ითხოვდა. ვერ დაუშვებ, რომ ჩემს გარდა კიდევ ვინმე სიგახდეს. ხაზალი მარტო ჩემია. კარგი ძვირფასო. ახლა მომისმინე. ისმენ, დედა. დამშვიდდი. ხომ იცი, რომ ყველაზე კარგად მე მესმის შენი. მე ვარ შენი დაქალი, მეგობარი და შენი მესაიდუმლე. ასევე დედა შენი. მომისმინე ძვირფასო. შენს გვერდით ყოველთვის მე ვიყავი და ვიქნები. ხომ გაიგე ძვირფასო? ვიცი. მაშინ კარგი. ახლა კი დაუყოვნებლივ სანაპიროზე დაბრუნდი. ამას ერთად მოვაგვარებთ, როგორც ადრე. კარგი შვილო. მე თუ ებრო ვარ, ამ საქმეს ბოლომდე მივიყვან. რაც არ უნდა მოხდეს.
დედიკო. ესეც ასე. რომელი ნავსადგომია? კარგი, კარგი. მელეკ, ჩემი პერანგი სად არის? ვერ პოულობ. გავაუთავე და იქ დავკიდე. იქ არ არის. ახლა ვემნახავ. ეს გადავარჩიე ჰაზალისთვის და ებროსთვის. ეს რა არის მელეკ? რა არის? როგორ უნდა მალავდე ამ ადამიანის სურათს 25 წელი, რომელმაც მიგატოვა 25 წლის წინ ბავშვებთან ერთად? ჰაზალის გამო დავმალე. გიფიცები სხვა მიზანი არ მქონია. მერე ჰაზალს რას ეთქვი? რას? რომ მამამისმა მიგატოვა? მინდოდა რომ უბრალოდ სურათი ყოფილიყო. არ ვიცი, იქნებ მოუნდება იმის ცოდნა თუ მამამისი ვინ არის. სირცხვილი შენ, სირცხვილი. მე ვარ მამამისი, მე. თუ გინდა რომ ჰაზალს მოუყვე, მე ვიცავდი მას ყოველთვის. მოუყვები როგორი მამა იყო. მოუყვები როგორ გიცავდით, როცა მამამისმა მიგატოვათ. მე თქვენს გამო, ხალხის თვალში, უბრალო მიტილუსის გამყიდველი გავხდი. იცი ეს? ვიტანჯებოდი, მაგრამ სიტყვა არ მithქვამს, რომ არ შერცმენილიყავი შენს ქვეყანაში. ჩემს სამშობლოში ოჯახი მივატოვე, ეს არის პასუხი. 25 წელი. ჰალილ, გაჩერდი. ჰალილ, არასწორად გაიგე. რა მოხდა? როდის გაიზარდე და როდის გახდი ექიმი? ჩემს თვალში ისევ ის პატარა ეჯახარ. შენს თვალში ის გოგონა დავრჩები, მამა. იქნებ მაშინ მაინც გაგირთულდეს ჩემი მიტოვება. რატო გაგიჩნდა ასეთი აზრი ამაზე? რადგან გავიზარდეთ, მგონია რომ დედა და მამა არ გჭირდება, მამა. ყოველთვის გჭირდებოდა და დაგჭირდება. დედა რომ გარდაიცვალა, შენ გვივლიდი. ახლა კი შენც თუ წახვალ. გამოვა რომ დედასაც წაგვართმევდა მამასაც. მოდი აქ, ნუ ტირი. კინაღამ დაგკარგე, მამა. როცა გიპოვა, კინაღამ ისევ დაგკარგე. არსად არ ვაპირებ წასვლას. სრემლები მოიწმინდე. მიდი, შენ შედი. მის გვერდით უნდა ვიყოთ. ოსტატო. გონს არ მოსულა ჯერ. ეჯელმა თქვა რომ დაეძინებს ჩერტკივილის გამო. ეს ლომი გამოჯანმრთელდება. გამოჯანმრთელდება. ხალხი შევაგროვე და სასტუმროს გარშემო დავაყენე. დაცვა ორჯერ გავზარდე, იცოდე. ახლა წადი. ვინც დღეს მასროლა, ის იპოვე და აქ მომიყვანე. როგორც იტყვი, ოსტატო. ეს ვის უნდა ეკნა?
Kenan? როგორც იქნა მოხვედი მამა. კალბატონი ჯანანი არის აქ? რა? ჯანან დემიროღლუ აქ არის? არ ვიცი. მაშინ რისთვის დამეძახე? მეგონა ჯანან დემიროღლუ აქ იყო. შეეშვი ახლა მაგას ჩვენი საქმე უფრო რთულია. შვილო შეიძლება უფრო რთული იყოს რამე ვიდრე დემიროღლუს ოჯახი. ღმერთო ჩემო, მამიკო. ეს საქმეც დემიროღლუს ოჯახს ეხება, მაგრამ სხვა დემიროღლუს. როგორ? ვის? ვურალს. რა მოუვიდა? ახლა? როგორ გითხრა? მოკლედ, შვილო, თქვი რა მოხდა ღმერთო ჩემო? ჰაზალი. ჰაზალი ახლა ვურალ დემიროღლუს იახტაზეა. ორნი არიან. მარტონი. იმდენად ძვირფასი ხარ ჩემთვის, რომ სიტყვებით ვერ აგიხსენ. კარგი, ვიცი რომ ჩემს აქციელს ახსნა არ აქვს, მაგრამ იძულებული ვიყავი. ან წაგიყვანდი, ან მოკლავდი. ერთხელაც შენ გაიგე. ჩემზე მეტად, ჩემზე ნამდვილად, ჩემზე ლამაზად ამ ცხოვრებაში ვერავის ვერ შეუყვარდები. არც მე არ დაუშვებ ამას. არასდროს არ დავშორდებით. არასდროს, რადგან მე არ შემიძლია უშენო ცხოვრება. დადგება ის დრო, როდესაც შენც ვერ შეძლებ უჩემო ცხოვრებას. სიტყვას გაძლევ, რომ შენს გამო ყველაფერს ვიზამ. ყველაფერს. შენც ისევე შეგიყვარდები, როგორც მე. მოკლავ. როგორც მივხვდი, მამიკო თვით დემიროღლუს ვაჟი დამოკიდებულია ჩვენს ჰაზალზე. რას ნიშნავს დამოკიდებულია? როგორც გასართობი რამოდენიმე დღით. ზუსტად არ ვიცი. ღმერთმა კნას რომ ასე არ იყოს. იქნებ შეუყვარდა. არა ძვირფასო, იმ დონემდეც არა. ყველაფერია შესაძლებელი. კარგი, ახლა გავიგებთ რა ხდება. გამიშვი, გთხოვ, გამიშვი. ჰაზალ. მამა. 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 არ გაბედო. ჰაზალ. აქ რა ხდება ბატონო ვურალ? რა თქმა უნდა ისეთი არაფერი, მაგრამ ჰაზალზე ესე ხელისაწეოს თუ გაბედავ, მოგატეხ და მოკლავ. მიშველეთ. მე და ჰაზალი ერთად ვართ. ქორწინდებით. რა? ჰაზალ. მე დამიტოვეთ ეს საქმე. მოვაგვარე. როგორც აქამდე ვაკეთებდი, ისე ვიზამ ამ ჯერზეც. ჰაზალ. ბატონო ვურალ. ქორწინება და ასე შემდეგ. თქვენნაირ ხალხს რა ესაქმება ისეთებთან, როგორებიც ჩვენ ვართ. შენ თქვი რომ კარგად გაიცანით დემიროღლუს ოჯახი. გაგახსენდა? წლები მუშაობდი მამაჩემის გვერდით. ჩვენ თუ რამის გაკეთება მოგვინდა, ესე იგი ამას ვიზამთ. ჰაზალზე ვიქორწინებ. შენს ქალიშვილს გთხოვ. მიუხედავად იმისა, უნდა ეს ჰაზალს თუ არა.
სად ხარ გოგონა? ხილად. სერიალს არ მოგიდგენთ აჭარა.com. გახმოვანებული აჭარა.com-ის მიერ. ჰაზალი სად არის? არ არის. ყველგან ნახე, არცად არ არის. თითქოს მიწა გასყდა და იქ ჩავარდა. კარგად უნდა გენახა. ვინ არის ჰაზალია? ვურალი. ვურალ დემიროღლუ. რა უნდა უთხრა ახლა მას? უთხარი რომ ვიპოვეთ. კაცი ისედაც მკვლელს გავს. ასე პრობლემა უფრო გაიზრდება და ცხოვრებაში ვერ გადაგვრჩებით. მით უმეტეს სად უნდა წასულიყო. ყველაზე დიდი სახლში წავიდოდა. მიუსწრებთ. გისმენთ. ჰაზალი შენთან არის? ჩემთან არის. ახლა სახლში წავალთ. არა, მე მოვალ თქვენთან. ჰაზალი უნდა ვნახო. არავითარ შემთხვევაში. არ შეიძლება. ახლა ამის დრო არ არის. ცოტა დრო მოგვეცით. ისედაც დიდი ხანია უკვე იმ ადგილიდან წამოვედით. მაშინ ეს საკითხი რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოაგვარო. გასაგებია, ებრო? გავიგე. გავიგე ბატონო ვურალ. მიდი. ვურალ? რა გჭირს? ფეხზე რა გჭირს? დაჯექი. როგორც კი გაიღვიძებს, პალატაში გადავიყონოთ, კარგი? ეს იმათმა გააკეთეს? დემიროღლუს გაკეთებულია. მალე გავიგებთ. მერე? ვინმე სხვაც გაიგებს, მერე რა იქნება, მამა? მათაც იგივეს უზამ? ეს საერთოდ არ დამთავრდება, მამა. დასასრული არასდროს არ იქნება. გველის თავი თავის დროზე უნდა გამეჭყლიტა. ასე რომ ეკნა ნასი ცოცხალი იქნებოდა. ისინი ფიქრობენ, რომ ნასის კვალი ვიპოვე. ამიტომაც იქცევიან ასე. ასეთ სულელურ ნაბის რა თქმა უნდა არ ველოდი. კარგ ხალხს. სკავსი მზერა აქვს. ამ ბიჭი ვნახე ის მზერა. აი ამ ბიჭი. ჰაზა. რა ხდება? სიცხე მაუწია. სიცხე აქვს. არ წახვიდე. არ წახვიდე. არ წახვიდე. ეს ცოტა დაამშვიდებს. ვურალ. ის გოგონა სად არის? ვურალ, ჰაზალი სად არის? წავიდა. არ მომიკლავს, ნუ ნერვიულობ. გაიქცა და მორჩა. კარგი. ჯობს შენი ფეხი ეკი მსვაჩვენოთ. აქ არ უნდა მოსულიყავი. მომისმინე. შენ სწორად მოიქეცი. ყველაფერი მოგვარდება. ჯერ არა. როცა ჰაზალი დაბრუნდება ჩემთან, მაშინ მოგვარდება ყველაფერი.
ეს მან გააკეთა? ო, მან გააკეთა, დავიმსახურე. ახლა რა იქნება? გონია რომ შენთან დაბრუნდება? არა, ამ საზღვრებას ვერ ჩავიდა. იცოდე ერთხელაც თუ ამ ხელებს მოუდებათ შეგეხონ, მათ მოვიჭრი. იმიტომ რომ ძალიან მეშინია რომ ამ ხელების შეღებას ვერ აიტან. სიცოცხლე არ მინდა უშენოთ. ხო, მაპატიე. ერთი ისტორია ვიცი, რომელიც დეიდამ მომიყვა. როცა მგერს ხურის დაჭერა უნდა. თავიდან ამ ისტორიას ისევ უსმენდი, როგორც ყველა დანარჩენს, უყურადღებობ. ახლა კი მშვენივრად მესმის მისი აზრი. როდესაც მგერს ხურის დაჭერა უნდა, ჯერ მას დასდევს და მერე ფეხს ურტყამს. მერე კი მთელი ძალით მირბის. ცხვარი კი, რომელიც ვერც კი მიხვდა რა მოხდა. აღელვებული თავის ტკივილით და ედევნება მგელს. ისე ძლიერად გაიქცევა როგორც არასდროს. ის მგლის თავშესაფარში შევა. აზალი მალე მოვა ჩემთან. არა. არა. აზა. ეჯე, შილო რა ხდება? ბოდელს შოქშია. აზა. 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 კენან, შილო გონს მოდი. ეჯე, შვილო რამე გააკეთე? ჩვენ ერთად გავალამაზებთ ამ სახლს. შენ მართლა სერიოზულად ხარ განწყობილი? ბიძია სალი, ამ სახლს ვიქირავებთ. ანუ ვიქირავებ და მორჩა. ვერაფერს ვიზავთ. ზემოდან არის ბრძანება. სახლი ვიპოვეთ, თარიღიც ავარჩიეთ. ყველაფერი გამოდის, კენან. ეჯე, შვილო ასე არ გამოვა. ჯერ კიდევ არ მოსულა გონს. ჯობს საავადმყოფოში წავიყვანოთ. ცოტა ხანი დავიცადოთ, თუ სიცხე არ დაუწევს წავიყვანოთ.
გამარჯობა ახმედ. მოდი და ჯექი. არა ძმაო, საქმე მაქვს, ქენანი ხომ არ მოსულა აქ? არა, ძრავაზე უნდა წასულიყო, ჯერ არ დაბრუნებულა. დარეკა რომ ბრუნდება, მერე კი ტელეფონი გაეთიშა. კარგი, ნუღელა, დაველოდოთ. მომისმინე. თუ მოვა და ნახავ, უთხარი რომ დამირეკოს. კარგი? კარგი, ვეტყვი. თუ ჩემზე ადრე ნახავ, გამაგებინე, მეც ვნერვიულობ. მადლობა. დეიდა, ეს საკმარისია? თუ ისე დავდებთ როგორც საჭიროა, მაშინ საკმარისია. ხაზალიც მისული იქნება უკვე, იმდენი საქმეა. ხაზალი თვითონაც საქმიანობს. ალბათ ჩვენი გოგონებიც დაბრუნდებიან ზღვიდან, ისინიც დაგვეხმარებიან. რა გჭირს გოგო? არ ვიცი, სუნთქვა შემეკრა. ყველას უნდა რომ მისი შვილი ბუდიდან გაფრინდეს, მაგრამ როცა საქმეზე მიდის, ადვილი არ არის. ისე ვარ თითქოს გული მისკდება. ვიღაცამ ფრთები მომცა. ახლა ბედნიერებისგან გავფრინდები. მაგრამ მეორე მხრივ სიბნელია გარშემო. მომისმინე, საღამომდე გრძნობებს არ ახვევი, ჯერ კიდევ უამრავი საქმე გვაქვს. მიდი, ტირილს მოასწრებ. ეს რა გვაკლდა კიდევ, შეხედე ამას. აბონენტს დროებით ვერ დაუკავშირდებით. ახლა ამის დრო იყო? ტელეფონის გამორთული აქვს. ისეთ მდგომარეობაშია ღმერთმა არქნას თავის თავს რამე დაუშავოს. ამაზე უარესი ის იქნება დედას თუ ეტყვის ყველაფერს. მამა გეყოფა, კარგი, როგორ უნდა დავარწმუნოთ? ვიცი რაც უნდა გავაკეთო შვილო. შენ ჩემს მხარეს უნდა იყო, კარგი? უნდა დავარწმუნოთ. კენას დავაშორებ და დემიროღლუს ოჯახის სარძლო გახდება. ეს შესაძლებლობა ხელიდან არ უნდა გაუშვათ. მე თუ ხალილი მქვია ასე ვიზამთ, რომ დემიროღლუს სახში შევა.